The goal of every school system is to provide quality education that empowers all students to reach their potential. While this may sound easy, in reality, providing education for all students can be challenging. Principals, teachers, and the school environment must be equipped to accommodate a wide variety of learning styles, especially when the students exhibit disability. Students with disabilities are a diverse group of learners, many of whom struggle to be successful in school. As a group, they may lag significantly behind students without disabilities in graduation rates, standardized measures of achievement, and employment. These poor outcomes are not acceptable, particularly because the disability should not prevent them from achieving success. Although students with disabilities spend a great part of the school day in the classroom, general education teachers consistently report that they do not have the skills and tools they need to instruct students with disabilities. We believe that improving the skills of general education teachers is key to improving the learning outcomes of students with disabilities. USAID has developed the Universal Design for Learning Toolkit, which provides guidelines for ensuring all students receive the education they require. We will provide a brief summary of the universal design in this session, with a special emphasis on multi-tiered systems of support, which we call MTSS. USAID მხარს უჭერს სასწავლო პროცესის უნივერსალურ დიზაინს, ეგრეთ წოდებულ UDLs. რომელშიც გამოყენებულია სწავლების სხვადასხვა მეთოდი ყველა მოსწავლისათვის, ამა თუ იმ სახის ბარიერის მოსახსნელად და წარმატების თანაბარი შესაძლებლობის მისაცემად. ეს მოდელი გულისხმობს კლასში მოქნილი სწავლების გამოყენებას, რომელიც თითოეული მოსწავლის ძლიერ მხარეებსა და საჭიროებებს მოერგება. სწორედ ამიტომ ის კარგია ყველა მოსწავლისათვის, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების ჩათვლით. მაშინაც კი, თუ თქვენთვის უცნობია ტერმინი უნივერსალური დიზაინი, სავარაუდოდ ყოველდღიურ ცხოვრებაში მისი ბევრი მაგალითი გექნებათ ნანახი. სუბტიტრები, ავტომატური კარი, სმარტფონებზე წვდომის სხვადასხვა საშუალება. ეს სწორედ უნივერსალური დიზაინის მაგალითებია. დიზაინის ეს ელემენტები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ეხმარება, თუმცა ისინი შესაძლოა შეზღუდული შესაძლებლობის არ მქონე ადამიანებსაც გამოადგეთ. მაგალითად, სუბტიტრები ეხმარება სმენადაქვეითებულ ადამიანებს ტელევიზორის ეკრანზე ტექსტად დაინახონ ის, რაც გადაცემაში ითქმება. თუმცა, სუბტიტრები გამოსადეგია ყველასთვის. თუ რა დასმე გიცდიათ ხმაურიან რესტორანში ახალი ამბებისთვის ან სპორტული გადაცემისთვის გეყურებინათ, ალბათ თქვენ სუბტიტრებს მოიშველიებდით. მსოფლიოს მოსახლეობის დაახლოებით 15%, ანუ 1 მილიარდ ადამიანზე მეტი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონეა. მათ შორის 150 მილიონი ბავშვია. ამ ადამიანების 80% ცხოვრობს დაბალი და საშუალო შემოსავლების მქონე ქვეყნებში. ამგვარ ქვეყნებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების უმეტესობისათვის განათლება ან არასაკმარისად, ან საერთოდ არაა ხელმისაწვდომი. სუბსაჰარული აფრიკისა და სამხრეთ აზიის ქვეყნების მცხოვრები 25 მილიონზე მეტი ბავშვი მთლიანად გარიყულია განათლების ოფიციალური სისტემიდან. 15 ქვეყანაში გაეროს ბავშვთა ფონდის დაფინანსებით ჩატარებულმა კვლევამ დაადგინა, რომ დაწყებითი სკოლის ასაკის იმ ბავშვებიდან, რომლებიც სკოლაში არ დადიოდნენ, 85%-ზე მეტს არასოდეს უვლია სკოლაში. მავნე სტერეოტიპები და დისკრიმინაციული მიდგომები ხშირად იქცევა ბარიერებად, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს სკოლაში სიარულს უძნელებს, ხოლო მათ, ვინც დადის სკოლაში, განათლებასა და სასწავლო რესურსებზე წვდომას უზღუდავს. ბევრს ჯერა, რომ გარკვეული ტიპის შეზღუდვების მქონე ბავშვებისათვის განათლების მიცემა შეუძლებელია და შემდეგ ამ არასწორ წარმოდგენას კიდევ უფრო ამძიმებენ დისკრიმინაციული კანონმდებლობით ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის სწავლაზე უარის თქმით. ზოგიერთი ოჯახი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილის სკოლაში შეყვანისგან თავს იკავებს შესაბამისი მისადაგებული გარემოს არარსებობის გამო. მოდი საკუთარ თავს ვკითხოთ. იგივე ვითარებაა საქართველოშიც. დღეს საქართველოში აღიარებულია ყველა ბავშვის განათლების საჭიროება. 2021 წლის 5 მარტს საქართველომ მოახდინა გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციის ფაკულტატიური ოქმის რატიფიცირება. მან დაადგინა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა უფლებების დაცვის 8 სახელმძღვანელო პრინციპი, რომელთაც ეკრანზე ხედავთ. ადამიანის ხელშეუვალი ღირსების, ინდივიდუალური ავტონომიის, საკუთარი არჩევანის თავისუფლების ჩათვლით და პიროვნული დამოუკიდებლობის პატივისცემა.
დისკრიმინაციის არარსებობა. სრული და ეფექტიანი მონაწილეობა და ინკლუზია საზოგადოებაში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების განსხვავებულობის პატივისცემა და მათი როგორც ადამიანთა მრავალფეროვანი საზოგადოების ნაწილის მიმღებლობა. თანასწორი პერსპექტივები. ხელმისაწვდომობა. ქალთა და მამაკაცთა თანასწორობა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების განვითარებადი უნარებისა და იდენტობის შენარჩუნების უფლების პატივისცემა. იგივე უფლებები მოქმედებს საკლასო ოთახშიც. ყველასთვის ცხადია თითოეული მოსწავლის განათლების საჭიროება. თუმცა ნაკლებად ცხადია ის, თუ როგორ მივცეთ განათლება ყველა ბავშვს. გაერო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციის ფაკულტატიური ოქმის რატიფიცირებით, საქართველოს მთავრობა აცხადებს თავის განზრახვას გამონახოს გზები სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთათვის საგანმანათლებლო მომსახურების მიწოდების გასაძლიერებლად. ინკლუზიური განათლების დანერგვა ხშირად სამ ტალღად ხდება. ესენია: პასუხის გაცემა კითხვებზე, რატომ არის საჭირო განათლება და სად ვასწავლოთ ბავშვებს. სწავლა იმისა, თუ როგორ მოახერხოთ ყველა მოსწავლეს აზრიანად მივცეთ განათლება ინკლუზიურ გარემოში. მრავალშრიანი მიდგომის დანერგვა მთელი სკოლის მასშტაბით, რაც გააუმჯობესებს როგორც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე, ასევე სხვა მოსწავლეების სწავლასა და ქცევას სპეციალიზებული სწავლებითა და მხარდაჭერით. იმისათვის, რომ სკოლამ შეძლოს ყველა მოსწავლის საჭიროებების დაკმაყოფილება, ის უნდა ისწრაფოდეს ინკლუზიურობისაკენ. თუმცა ბევრი სკოლა შესაძლოა ვერ ახერხებდეს დაუყოვნებლივ გადასვლას ინკლუზიურ მოდელზე. გადასვლის პროცესს შეიძლება დასჭირდეს გარკვეული დრო. მასწავლებლები და სკოლის თანამშრომლები უნდა გადამზადდნენ იმგვარად, რომ ყველა მოსწავლის საჭიროებების დაკმაყოფილება შეძლონ. გარიყვის მოდელში, რომელიც ყველაზე დაბალი დონის მოდელია, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები არ სწავლობენ ზოგად საგანმანათლებლო სკოლებში. სეგრეგაციულ მოდელში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები არ არიან საერთო კლასის ნაწილი. ისინი სწავლობენ იმავე სკოლის სპეციალურ კლასებში. ინტეგრირებულ მოდელში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები ხშირად შედან საერთო კლასში, თუმცა იღებენ მათთვის მისადაგებულ ან ადაპტირებულ ცოდნას. ინკლუზიურ მოდელში მთელი მასალა, სწავლების მეთოდები, მიდგომები, სტრუქტურა და სტრატეგიები იმგვარადაა ორგანიზებული, რომ ყველა მოსწავლე უზრუნველყოფილი იყოს თანასწორი, ჩართულობის ხელშემწყობი სასწავლო პროცესითა და გარემოთი. სწორედ ეს უნდა წარმოადგენდეს სკოლის მიზანს. რას ნიშნავს, რომ სკოლა იყენებს ინკლუზიურ მოდელს? მოდი ჯერ განსაზღვროთ, რა არ არის ინკლუზია. როცა სკოლა არ არის ინკლუზიური, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები დადიან მათი სახლებიდან მოშორებით მდებარე სპეციალურ სკოლებში. მხოლოდ მსუბუქი შეზღუდვების მქონე მოსწავლეები სწავლობენ ჩვეულებრივ სკოლებსა და კლასებში. ხოლო ისინი, ვისი პრობლემა შედარებით მძიმეა, გადაჰყავთ სპეციალური სწავლების კლასებში. ასევე სპეციალიზებული მხოლოდ სსსმ მოსწავლეთათვის განკუთვნილი სკოლებიც. თუ ასეთი მოსწავლეები არიან საერთო საკლასო ოთახში, სპეციალური მომზადების არ მქონე მასწავლებელთან, სწავლება სხვა მოსწავლეებისთვის შესაძლოა არასაკმარისი გამოწვევების შემცველი იყოს. ზოგან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებს ასაკთან შედარებით დაბალ კლასში სვამენ. მაგალითად, 12 წლის ბავშვი შეიძლება პირველ კლასში დასვან. როცა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების საერთო კლასის წევრები ხდებიან, მათთან მომუშავე სპეციალური განათლების მასწავლებელს მიიჩნევენ დამხმარედ და არა სპეციალისტად. არაინკლუზიური გარემოს, ალბათ ყველაზე უარესი ვარიანტია, ერთსაკლასო ოთახში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების სხვა მოსწავლეებისგან გამოყოფა. ახლა მე აღწერე ვითარება, რომელიც არავის მოგწონს. ამის ნაცვლად გსურს, რომ სსსმ მოსწავლეებმა იარონ იმავე სკოლაში, სადაც ივლიდნენ სპეციალური საჭიროება რომ არ ქონოდათ. ყველა მოსწავლე, მიუხედავად სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებისა, მისთვის შესაფერისი ასაკის ზოგადი განათლების საერთო კლასის წევრია. ყველა მოსწავლე, სპეციალური საჭიროების მქონე თუ არ მქონე, იღებს თავისი საჭიროებების შესაბამის განათლებას. სასკოლო თემი კი ხელს უწყობს თანამშრომლობითი სწავლების წესრიგს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე თუ არ მქონე მოსწავლეთათვის. როგორც აღვნიშნეთ, ინკლუზიურ მეთოდზე გადასასვლელად სკოლას შეიძლება გარკვეული დრო დასჭირდეს. წარმატებული გადასვლისათვის ბევრი რამ არის საჭირო. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ასეთ დროს თითოეული მოსწავლე ღია, მიმღებ გარემოშია და მას კლასისა და სკოლის სრულფასოვან, ღირებულ წევრად მიიჩნევენ. ახლა მე აღწერე სასწავლო პროცესის უნივერსალური დიზაინის მოდელი.
UDL has three major principles. The Universal Design for Learning is a way of thinking about teaching and learning that helps give all students an equal opportunity to succeed. This approach offers flexibility in the ways that students access material, engage with it, and show what they know. Developing lesson plans this way helps all students, but it may be especially helpful for students with learning and thinking differences. UDL emphasizes that all students have needs which must be met. Particular attention is given to the students who have special learning needs, but whose inclusion in the classroom is optimal for all students. Universal design provides flexibility in the classroom. By applying universal design principles, teachers can effectively instruct a diverse group of learners. They do this by building in flexibility in ways that learners can access information and in the ways that students can demonstrate their knowledge. საქართველოში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების სასწავლო პროცესში ჩართვის უზრუნველსაყოფად, ჩვენ მხარს ვუჭერთ სასწავლო პროცესის უნივერსალურ დიზაინს, ეგრეთ წოდებულ UDLs, როგორც ჩარჩოს, რომელიც ამცირებს დაბრკოლებებს სწავლაში, პროაქტიულად უზრუნველყოფს მისადაგებულ გარემოსა და დახმარებას. იგი შესაძლებელს ხდის მაღალი შედეგების მოლოდინი ჰქონდეს ყველა მოსწავლისაგან, მათი სპეციფიკური ძლიერი თუ სუსტი მხარეების მიუხედავად. ეს იმით მიიღწევა, რომ მოსწავლეებს ეძლევათ მუშაობის სხვადასხვა გზა და არჩევანი სწავლის პროცესის ინდივიდუალურად მათზე მოსარგებად. UDL-ი არის კოგნიტური ნეირომეცნიერების კვლევაზე დაფუძნებული საგანმანათლებლო ჩარჩო. ის მიმართულებას აძლევს მოქნილი სასწავლო გარემოს ჩამოყალიბებას, სადაც თავისუფლად ისწავლიან სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე მოსწავლეები. როგორც უკვე აღვნიშნეთ, UDL ჩარჩო, რომელიც პირველად 1990-იან წლებში ჩამოაყალიბა განათლების დოქტორმა დევიდ როუზმა, მოითხოვს შემუშავდეს სასწავლო პროგრამა, რომელშიც თავიდანვე გათვალისწინებული იქნება შემდეგი ფაქტორები: მოსწავლეთათვის ინფორმაციის სხვადასხვა გზით მიწოდება. ეს შესაძლებლობას აძლევს მათ სხვადასხვა საშუალებით მიიღონ ის, რასაც სწავლობენ. მიწოდების პრინციპი ხას უსვამს სწავლების სხვადასხვა ფორმის შემუშავების საჭიროებას. მაგალითად, მართლწერას ზოგი მოსწავლე უკეთ სწავლობს, როცა ვიზუალურად აღიქვამს მასალას, ხოლო ზოგი უკეთ სწავლობს მოსმენით. სწავლების მხოლოდ ერთი ვარიანტის შეთავაზება ზღუდავს ინფორმაციის მისაწვდომობას. მაგალითად, უსინათლო, ცირად მხედველ მოსწავლეს დასჭირდება ინფორმაცია სიტყვიერად ან ტაქტილური გზით მიიღოს, ხოლო ყრუ, სმენადაქვეითებული მოსწავლისათვის მხედველობითი სწავლაა შესაძლებელი. აქ მთავარია მასწავლებლების მიერ ინფორმაციის მიწოდებისთვის გამოყენებული საშუალებები მოსწავლის მიერ ინფორმაციის მოხელთების ინდივიდუალურ ძლიერ მხარეს მოერგოს. გამოხატვის სხვადასხვა საშუალება, რათა მოსწავლეებს ცოდნისა და უნარის დემონსტრირების ფორმის არჩევანი მიეცეთ. ამით მოსწავლეებს შეეძლებათ სხვადასხვა ფორმით გამოხატონ ის, რაც ისწავლეს. ქმედებისა და გამოხატვის პრინციპი ყურადღებას ამახვილებს იმაზე, თუ რა გზით გამოხატავენ მოსწავლეები იმას, რაც ისწავლეს. თუ მიწოდების პრინციპი ყურადღებას ამახვილებს მოსწავლეებისთვის ცოდნის გადაცემაზე, ქმედებისა და გამოხატვის პრინციპი ფოკუსირებულია მათ მიერ ნასწავლის გადმოცემაზე. მოსწავლეები ნასწავლის გამოხატვის სხვადასხვა გზას ანიჭებენ უპირატესობას, რადგან მათ სხვადასხვა ძლიერი მხარე და საჭიროება აქვთ. მაგალითად, ზოგიერთს არჩევით პასუხიანი ტესტი ურჩევნია. ზოგს ზეპირი გამოცდა. სხვებს შესაძლოა წერილობითი პასუხი ერჩიოთ. წერა და მართლწერა წიგნიერების ის ელემენტებია, რომელთათვისაც განსაკუთრებით საჭიროა არსებობდეს ცოდნის დემონსტრირების რამდენიმე გზა. მაგალითად, ერთ-ერთი დაბალტექნოლოგიური ხერხია პასუხების სიტყვიერად თქმა თანაკლასელისათვის, რომელიც მათ ჩაიწერს. კიდევ ერთი ვარიანტია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე და არმქონე მოსწავლეებმა აზრების გამოსათქმელად და საკითხის გაგების საჩვენებლად ჟესტების ენა გამოიყენონ. ჩართულობის სხვადასხვა საშუალება. მოსწავლეების მოტივაციის გაზრდა სხვადასხვა გზით. ჩართულობის პრინციპი ადასტურებს, რომ მოსწავლეებს სხვადასხვა გზით უჩნდებათ მოტივაცია და ერთვებიან სწავლის პროცესში. ამგვარად, იმისათვის, რომ სწავლა მიზანმიმართული და მოტივაციის მიმცემი გავხადოთ, ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა ვარიანტის გამოყენება. მაგალითად, კითხვის სწავლების დროს სხვადასხვა მოსწავლეს შეიძლება ერჩივნოს სხვადასხვა საკითხავი თემა. წაკითხულის გააზრებაზე მუშაობისას უხმო ან ხმამაღლა კითხვა, მარტო ან კლასელებთან ერთად მუშაობა. გაკვეთილზე კითხვისთვის სხვადასხვა ხანგრძლივობის დროის გამოყენება.
შესაძლოა სხვადასხვა მოსწავლეს ჭირდებოდეს სხვადასხვა შინაარსისა და ფორმის უკავშირი და ასე შემდეგ. როგორ გამოიყურება წარმატებული ინკლუზიური კლასი? ინკლუზიურ კლასში პედაგოგები კონცენტრირებულნი არიან და მუშაობენ ბავშვის ძლიერი მხარეების გამოკვეთასა და სწორად გამოყენებაზე, ნაცვლად მისი სუსტი მხარეებისა. გუნდმა უნდა დასვას შეკითხვა, რა უნარები და ძლიერი მხარეები აქვს ამ ბავშვს, რომლებიც დაეხმარება მას სწავლასა და სოციალური ურთიერთობების განვითარებაში. როგორ უნდა იყოს გამოყენებული ისინი, რომ ბავშვს დავეხმაროთ ისწავლოს ამ კლასში? იმ სტრატეგიების გაზიარება, რომლებიც ყველაზე უკეთ უზრუნველყოფს ზოგადსა განმანათლებლო პროგრამის ათვისებასა და სოციალური ურთიერთობების ჩამოყალიბებას, დაეხმარება ჯგუფს ერთად იმუშაონ იმაზე, რომ მოსწავლე საერთო კლასის წარმატებული წევრი გახდეს. ინკლუზიური კლასი ქმნის წევრობის შეგრძნებას. როცა ნიკა სპეციალური სკოლიდან გადმოვიდა და საერთო კლასის მოსწავლე გახდა, მისმა მასწავლებელმა ძალა არ დაიშურა, რომ იგი კლასის თანასწორი წევრი ყოფილიყო. იზრუნა, რომ ნიკას ქონოდა იგივე სასწავლო ნივთები და წიგნები, რაც მის თანატოლებს. დამჯდარიყო წინარიგებში, თანაკლასელების გვერდით, რომლებიც სიხარულით მიიღებდნენ მას და იმუშავებდნენ მასთან ერთად თანამშრომლობითი სწავლის ჯგუფებში. მასწავლებელმა უზრუნველყო, რომ ნიკა კი არ გასულიყო კლასიდან, არამედ მეტყველების თერაპია, ფიზიოთერაპია და შრომითი თერაპია საერთო გაკვეთილზევე ჩასტარებოდა. და ბოლოს, მასწავლებელი ზრუნავდა, რომ ნიკას კლასის სხვა წევრების მსგავსად შეძლებოდა აზრის გამოთქმა და კითხვების დასმა. ყველა ამ სტრატეგიამ ნაყოფი გამოიღო და წევრობის შეგრძნების გაჩენისკენ გადადგმულ პირველ ნაბიჯად იქცა. არასაუბროთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეს ხმამაღლა და ან მფარველური ტონით. არისაუბროთ მოსწავლეზე მისი თანდასწრებით ისე, თითქოს ის იქ არ იყოს. ყოველთვის შეინარჩუნეთ პატივისცემა და მოურთხილდით მის ღირსებას. ასწავლეთ მოსწავლეებს ურთიერთ პატივისცემა, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე თანაკლასელის დახმარება. ეს უპირველეს ყოვლისა ხდება პირადი მაგალითის მიცემით. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა თანატოლთან მსგავსად გამოთქვანა აზრი და უპასუხონ შეკითხვებს. არ დაგავიწყდეთ საპასუხოდ სსსმ მოსწავლეების გამოძახებაც. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები არ უნდა ისხდნენ ერთმანეთის გვერდით და აქტივობების დროს არ უნდა იყვნენ ერთსა და იმავე ჯგუფში. გადაანაწილეთ მოსწავლეები კლასში და შექმნით ჰეტეროგენული ჯგუფები. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებს უნდა ჰქონდეთ იგივე სასწავლო მასალა და ნივთები, რაც აქვს ყველა დანარჩენ მოსწავლეს. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები სხვებთან ერთად უნდა გადადიოდნენ კლასიდან კლასში. სხვებზე ადრე არ უნდა გადიოდნენ შესვენებაზე. სხვებზე ადრე არ უნდა ამთავრებდნენ სასწავლო დღეს ან ამა თუ იმ აქტივობას. მოდი დავაკვირდეთ რამდენიმე განსხვავებას ტრადიციულსა და სასწავლო პროცესის უნივერსალური დიზაინის კლასებს შორის. ტრადიციულ საკლასო ოთახში სწავლების დროს ყურადღება გამახვილებულია იმაზე, თუ რა ისწავლება. ძირითადი ყურადღება ექცევა იმ საკითხის სწავლებას, რომელიც მოსწავლეებმა უნდა აითვისონ. გაკვეთილები იგეგმება და ტარდება ტიპური მოსწავლის შესაძლებლობებზე მორგებით. ეს ხშირად იმას ნიშნავს, რომ მასწავლებელი მასალას მხოლოდ ერთი ხერხით აცნობს მთელ კლასს. UDL-ის შემთხვევაში სწავლებისას გათვალისწინებულია ისიც, თუ რა ისწავლება და ისიც, თუ როგორ ისწავლება. ყურადღება გამახვილებულია მრავალი განსხვავებული ტიპის მოსწავლისათვის მასალის მიწოდების გზების მოძიებაზე. მასწავლებელი სწავლებას გეგმავს იმგვარად, რომ ფართო სპექტრის საჭიროებებსა და ძლიერ მხარეებს მოარგოს. ტიპური მოსწავლე არ არსებობს. ტრადიციულ საკლასო ოთახში მისადაგებული გარემო განკუთვნილია კონკრეტული მოსწავლეებისთვის. მხოლოდ რეგისტრირებული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები სარგებლობენ სპეციალურად მისადაგებული გარემოთი. UDL-ის შემთხვევაში მისადაგებული გარემოთი სარგებლობს ყველა მოსწავლე. ყველა მოსწავლისათვის სასარგებლოა სხვადასხვა ფორმატი. ზოგი იმასაც ამბობს, რომ ყველა მოსწავლის უზრუნველყოფა მისადაგებული გარემოთი ამცირებს სტიგმას, რომელსაც შესაძლოა მოსწავლეები გრძნობდნენ მისადაგებული გარემოს გამოყენების გამო. ტრადიციულ საკლასო გარემოში მასწავლებელი წყვეტს, როგორ უნდა ისწავლებოდეს მასალა. მასწავლებელი ერთნაირად ასწავლის მთელ კლასს და ყველა მოსწავლეს ამ ერთი ხერხით მეთოდით სწავლა მოეთხოვება. UDL-ის შემთხვევაში მასწავლებელი მუშაობს მოსწავლესთან, რათა გადაწყვიტოს ამ მოსწავლემ რა გზით ისწავლოს მასალა.
მოსწავლეები მუშაობენ მასწავლებელთან ერთად ინდივიდუალური სასწავლო მიზნების დასახვისათვის. Თითოეულ მოსწავლეს ეძლევა შესაძლებლობა აირჩიოს, რა გზით მიაღწიოს პერსონალურ მიზანს. ეს გვაძლევს საშუალებას დავეხმაროთ მოსწავლეს, გააცნობიეროს, თუ რა გზით სწავლობს და გახდეს კარგი მსწავლელი. ტრადიციულ საკლასო ოთახში მერხები მუდმივად უცვლელადაა განლაგებული. საკლასო ოთახი ტრადიციულად გამოიყურება თუ კი მერხები დალაგებულია რიგებად ან შეჯგუფებულია. მასწავლებელი დგას კლასის წინ და ერთად ასწავლის მთელ კლასს საერთო სივრციდან. UDL-ის მოდელის საკლასო ოთახში მოქნილად იცვლება განლაგება. ოთახი სხვადასხვაგვარად ეწყობა სხვადასხვა აქტივობისთვის. წყნარი ინდივიდუალური მუშაობისთვის, პატარა ჯგუფებში მუშაობისთვის, დიდ ჯგუფებში მუშაობისთვის. სწავლება მოქნილია და დამოკიდებულია გაკვეთილის თემასა და მოსწავლეთა საჭიროებებზე. მასწავლებელი გადაადგილდება კლასში, ინაცვლებს ერთი სივრციდან მეორეში და ეხმარება მოსწავლეებს მუშაობისას. ტრადიციულ საკლასო ოთახში მოსწავლეს მოეთხოვება დავალების შესრულება ერთი განსაზღვრული გზით. ჩაულებრივ მოსწავლეს შეუძლია მხოლოდ ერთი დადგენილი სახით გამოავლინოს ცოდნა. UDL-ის მოდელის მიხედვით მოსწავლეს შეუძლია დავალება შეასრულოს მრავალთაგან ერთ-ერთი გზით. მოსწავლეებს ეძლევათ არჩევანი, რა სახით გამოავლინონ საკუთარი ცოდნა, რადგან მათი თვითგამოხატვის ძლიერი მხარეები განსხვავებულია. ტრადიციულ მოდელში ქულები გამოიყენება მიღწევების შეფასების მიზნით. მოსწავლეები პერიოდულად იღებენ უკუკავშირს, თუ როგორ ართმევენ თავს ტესტებს, ქვიზებს, პროექტებსა და დავალებებს. თუმცა, როგორც წესი, ქულები არ გამოიყენება მიზნებისა და სწავლის შესახებ მიმდინარე მსჯელობის ნაწილად. UDL-ის მოდელი ქულებს იყენებს მიზნებისკენ სწრაფვის გასაძლიერებლად. მოსწავლეები იღებენ მუდმივ უკუკავშირს მათი მუშაობის შესახებ. მათ წააქეზებენ ისაუბრონ საკუთარი სწავლის შესახებ და იმაზე, მიაღწიეს თუ არა გაკვეთილის მიზანს. ისინი ამ მსჯელობისას მიღებულ ქულებსაც ეყრდნობიან. How does MTSS fit within UDL? Universal Design for Learning is designing with a purpose. Its design is proactive and iterative to enable students to learn continuously from targeted and intensive individual supports. Teachers can learn to offer appropriate interventions and incorporate supports into their instructional planning. MTSS is not just about tiered interventions, but rather how all the systems in a school or a district can fit together to ensure a high-quality education for all students. In other words, it is a strategy for implementing UDL among students with special learning needs. To realize this success, multi-tiered systems must be supported by leadership, competency, and implementation drivers to ensure that resources and efforts are focused on supporting all students who can and will learn and succeed with our support. ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ ადრეული ინტერვენცია ზრდის ალბათობას, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვმა დაამთავროს საშუალო სკოლა, იშოვოს სამსახური, იცხოვროს დამოუკიდებლად, ასევე თავიდან აიცილოს ფეხმძიმობა მოზარდობისას, არ იყოს კანონდამრღვევი და არ ჩაიდინოს ძალადობრივი დანაშაული. ადრეული ინტერვენციის დადებითი შედეგების წყალობით, ამერიკის შეერთებულ შტატებში 3-დან 1 მოსწავლე აღარ საჭიროებს სპეციალურ განათლებას მაღალ კლასებში. ბავშვებისათვის კარგია, როდესაც მათ აქვთ წვდომა კვალიფიციური სპეციალისტების მომსახურებაზე, რომლებსაც შეუძლიათ გამოავლინონ შეფერხებები და სწორად იმუშაონ მათ აღმოფხვრაზე. იგივე კვლევა გვიჩვენებს, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის განათლებისათვის გაღებული ხარჯი საზოგადოებას საბოლოოდ დანაზოგად ექცევა, რადგან ზრდასრულ ასაკში ბევრი ასეთი ბავშვი შეძლებს დამოუკიდებლად იზრუნოს საკუთარ თავზე. ადრეული ინტერვენცია სარგებლის მომტანია მოსწავლისთვისაც, ოჯახისთვისაც და საზოგადოებისთვისაც. მოსწავლეთა მხარდაჭერის მრავალშრიანი სისტემა, ეგრეთ წოდებული MTSS-ი, არის ერთ-ერთი ხერხი, რომელიც გვაძლევს საშუალებას დავაკმაყოფილოთ ყველა მოსწავლის საჭიროებები. ნაცვლად იმისა, რომ დავველოდოთ, როდის მოეცარება ხელი მოსწავლეს და მხოლოდ ამის შემდეგ ვეძიოთ მდგომარეობის გამოსწორების გზები, MTSS-ი პროაქტიული მიდგომით გამოავლენს აკადემიური ან ქცევითი საჭიროებების მქონე მოსწავლეებს. დროული შეფასება და ინტერვენცია შესაძლოა დაეხმაროს მათ უფრო მალე დაეწიონ თანატოლებს. MTSS-ი განკუთვნილია იმისათვის, რომ დაეხმაროს სკოლებს ადრეულ ეტაპზევე გამოავლინონ სიძნელეების მქონე მოსწავლეები და შეძლონ სწრაფი ჩარევა. იგი ყურადღებას ამახვილებს მთლიანად ბავშვზე, რაც ნიშნავს, რომ ეხმარება მის აკადემიურ ზრდას, მაგრამ ყურადღებას აქცევს ბევრ სხვა ასპექტსაც,
როგორებიცაა მაგალითად ქცევა, სოციალური და ემოციური საჭიროებები და სკოლის გაცნენა. MTSS-ი არ არის სპეციალური პროგრამა. ეს არის პროაქტიული მიდგომა, რომელსაც აქვს შემდეგი მთავარი კომპონენტები. ყველა მოსწავლის მრავალმხრივი სკრინინგი ყოველი სასკოლო წლის დასაწყისში. უფრო მაღალი დონის მიზნობრივი დახმარება სირთულეების მქონე მოსწავლეთათვის. ინტეგრირებული გეგმები, რომლებიც გამიზნულია მოსწავლეების აკადემიური, ქცევითი, სოციალური და ემოციური საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. საერთო სასკოლო მიდგომა მოსწავლის დასახმარებლად, როცა მასწავლებლები, მრჩევლები, ფსიქოლოგები და სხვა სპეციალისტები გუნდურად მუშაობენ მოსწავლეების შეფასებასა და ინტერვენციების დაგეგმვაზე. პროფესიული განვითარება, რათა თანამშრომლებმა შეძლონ ეფექტიანი ინტერვენცია და წინსვლისათვის თვალყურის დევნება. ოჯახის ჩართვა, რათა მშობლებმა და მზრუნველებმა გაიაზრონ ინტერვენციების დანიშნულება და მოსწავლეს დახმარება გაუწიონ შინ. მოსწავლეების წინსვლის ხშირი მონიტორინგი, იმის დასადგენად, სჭირდებათ თუ არა მათ მეტი ინტერვენცია. მტკიცებულებებზე დაფუძნებული სტრატეგიების გამოყენება მხარდაჭერის ყველა საფეხურზე. MTSS-ი ქმნის პოზიტიურ გარემოს ყველა მოსწავლისათვის, რაც თავის მხრივ გავლენას ახდენს სასკოლო გარემოზე. პოზიტიური სასკოლო გარემო არის მთავარი პირობა ისეთი შედეგების მისაღებად, როგორიცაა აკადემიური მიღწევების ზრდა, მასწავლებელთა შენარჩუნების გაზრდილი დონე და ნაკლები დისციპლინური სასჯელები. MTSS-ში განსაზღვრული ჩარევები და მხარდაჭერა ხელს უწყობს ურთიერთობების ჩამოყალიბებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლეების წარმატებისათვის. გარდა ამისა, მხარდამჭერი გარემო ეხმარება ყველა მოსწავლეს, შრომით დაძლიონ თავიანთი გამოწვევები და დაეწიონ თანატოლებს. ჩვენი ამოცანაა მოვიცვათ უკლებლივ ყველა ბავშვი. ამის ერთ-ერთი გზა კი მხარდაჭერის მრავალდონიანი სისტემის დანერგვაა. ეს MTSS-ის მნიშვნელოვანი ასპექტია, რომელიც აღწერილია სასწავლო პროცესის უნივერსალურ დიზაინში. MTSS-ი გამოდგება სხვადასხვა სამედიცინო მდგომარეობის პირობებსა და მრავალფეროვან შეზღუდულ შესაძლებლობებთან სამუშაოდ, რომელთა შორისაა კომუნიკაციის დარღვევა. აუტიზმის თანხლები პრობლემა შესაძლოა იყოს როგორც კომუნიკაციის სირთულეები, აგრეთვე გონებრივი ჩამორჩენილობა. გამომდინარე იქიდან, სად დგას მოსწავლე სპექტრში: გონებრივი ჩამორჩენილობა და კომპლექსური დახმარების საჭიროება. დასწავლის უნარის დაქვეითება, ყურადღების სირთულეები ან ემოციური პრობლემები. სხვადასხვა სირთულის მრავლობითი დარღვევები: დისლექსია, დისკალკულია ან დისგრაფია, სმენითი და მხედველობითი აღქმის პრობლემები. სენსორული ინტეგრაციის სირთულეები: უსინათლო, ცირეთხედველი, ყრუ, სმენადაქვეითებული და ყრუ, უსინათლო. ფიზიკური ან მოძრაობის შესაძლებლობის შეზღუდვა. ბავშვები, რომლებსაც აქვთ ადვილად დასადგენი შეზღუდვები, როგორიც არის მაგალითად უსინათლობა, სიყრუე ან ფიზიკური შესაძლებლობის შეზღუდვა, როგორც წესი, არიან რეგისტრირებულნი და უზრუნველყოფილნი სპეციალური პირობებით. თუმცა შესაძლოა ყურადღების გარეშე დაგვრჩეს ბევრი მოსწავლე, რომელთაც ნაკლებად შესამჩნევი დარღვევა აქვთ. სწავლის, ემოციური ან ყურადღების სიძნელეების მქონე მოსწავლეებს ხშირად მიიჩნევენ ნაკლებად გონიერებად, დისციპლინის პრობლემის მქონედ და ჩაგრავენ დაბალი აკადემიური მოსწრების ან კლასში ხელისშემშლელი ქცევის გამო. შესაბამისი სასწავლო ჩარევისა და მისადაგების მოშველიებით ნაკლებად შესამჩნევი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეები წარმატებით სწავლობენ, განსაკუთრებით თუ ეს შეზღუდვა ადრეულ ეტაპზევე დადგინდება. USAID-ის საბაზისო განათლების პროგრამა მასწავლებლებს სთავაზობს სპეციალურ ტრენინგებს მიდგომებისა და სწავლების სტრატეგიებში, რომლებიც ყველა მოსწავლესთან მუშაობის დროს გამოადგებათ. პირველი შრე: უნივერსალური, ანუ პირველადი, რომელშიც ერთიანდება მოსწავლეთა უმრავლესობა 75-90%. მიმოვიხილოთ მოსწავლეთა მხარდაჭერის მრავალშრიანი სისტემა, ეგრეთ წოდებული MTSS-ი. მოსწავლეთა მხარდაჭერის მრავალშრიანი სისტემა წარმოადგენს სამშრიან მოდელს, რომელიც უკლებლივ ყველა მოსწავლის სათანადო მხარდაჭერით უზრუნველყოფაზეა ორიენტირებული. პირველი შრე, როგორც მთელი ამ სისტემის საფუძველი, მთელ სკოლას მოიცავს, საერთო საკლასო პრაქტიკითა და საბაზისო ინტერვენციებით. ეს პრაქტიკა გულისხმობს კლასის მართვის პროაქტიული სტრატეგიების გამოყენებას, რაც გვეხმარება სკოლის თანამშრომლებსა და მოსწავლეებს შორის პოზიტიური ურთიერთობების ჩამოყალიბებაში და ქმნის მხარდამჭერ სასწავლო გარემოს. სასწავლო წლის დაწყებისას ყველა მოსწავლე გაივლის მხედველობისა და სმენის სკრინინგს სწავლაში პოტენციური პრობლემების გამოსავლენად. მოსწავლეთა დაახლოებით 80% საერთო კლასის კატეგორიაში, ანუ პირველ შრეზე მოხვდება. მოსწავლეებმა, რომლებიც ვერ დააკმაყოფილებენ შემოწმების კრიტერიუმებს, შესაძლოა მეორე შრეზე გადაინაცვლონ.
მეორე შრე მოსწავლეთა მცირე ჯგუფები დაახლოებით 10-25%. ზოგიერთ მოსწავლეს ცოტაოდენი დამატებითი დახმარება დასჭირდება სასურველი აკადემიური და ქცევითი მიზნების მისაღწევად. ამგვარი მიზნობრივი მხარდაჭერა სწორედ მეორე შრეზე მიმდინარეობს და ხშირად მცირე ჯგუფებში, მაგალითად კითხვის ჯგუფებში ხორციელდება. მიზნობრივი მხარდაჭერა საშუალებას აძლევს მოსწავლეებს მოსწრებაში გაუთანაბრდნენ თანაკლასელებს. წლის დასაწყისში ჩატარებული საერთო სკრინინგის საფუძველზე გამოიკვეთებიან მეორე შრის მოსწავლეები, რომლებიც ვერ ავლენენ მიღწევის ისეთივე დონეს, როგორცაც მათი თანატოლები. სწორედ ისინი იღებენ დამატებით მხარდაჭერას, თქვათ მცირე ჯგუფებში მუშაობის სახით. იდეალურ შემთხვევაში მიზნობრივ მცირე ჯგუფებში სწავლება საერთო კლასებში მიმდინარეობს. თუმცა საქართველოს სკოლების მასწავლებლებს მეტი ტრენინგი და დახმარება დასჭირდებათ კლასის მართვასა და სპეციფიკურ საჭიროებებზე მიმართული სასწავლო აქტივობების, სასწავლო მასალისა და რესურსების შემუშავებაში. მეორე შრის მოსწავლეები ჩვეულებრივ მონაწილეობენ პირველი შრის გაკვეთილებში კლასელებთან ერთად. თუმცა იმავდროულად იღებენ მიზნობრივ დახმარებას მცირე ჯგუფებში მუშაობისას. შესაძლებელია, რომ ეს სპეციალურ სწავლებას, ეგრეთ წოდებულ ინტერვენციასაც გულისხმობდეს. მოსწავლე, რომელიც სათანადო წინსვლას ვერ გამოავლენს, ან მეორე შრეზე დარჩება, ან მესამე შრეზე გადაინაცვლებს. მესამე შრე ინდივიდუალური მოსწავლეები დაახლოებით 10%-ზე ნაკლები. ამ ქვეჯგუფის მოსწავლეები დგანან სერიოზული გამოწვევების წინაშე, რომლებიც არ ექვემდებარება პირველი და მეორე შრეების ინტერვენციებსა და მხარდაჭერას. მესამე შრეზე მოსწავლეს ინდივიდუალურად ეხმარებიან. ზოგჯერ ეს სკოლის გარე სპეციალისტების, კონსულტანტებისა და ოჯახის თერაპევტების ჩართვასაც გულისხმობს. მოსწავლეთა დაახლოებით 5%-ს სჭირდება მესამე შრის შესაბამისი მხარდაჭერა. ეს შესაძლოა ნიშნავდეს კითხვისა და მათემატიკის საბაზისო უნარების განმავითარებელ დამატებით მუშაობას გაკვეთილების შემდეგ ან მათ პარალელურად. ზოგადი განათლების მასწავლებლებს ასეთ ჯგუფებთან სამუშაოდ დამატებითი მომზადება სჭირდებათ. ეს დონე შეიძლება მცირე ჯგუფებში მუშაობის ან ინდივიდუალური მეცადინეობის სახით წარიმართოს. მესამე შრის მოსწავლეთა უმეტესობა დღის დიდ ნაწილს მაინც საერთო კლასში გაატარებს. თუმცა შესაძლებელია, რომ მათ მეტი დრო დაჰყონ სპეციალიზებულ სარესურსო ოთახში. სასწავლო პროცესის უნივერსალური დიზაინის შრეები ეხმარება სკოლებს, მხარდაჭერის დონეები ინტენსიურობის მიხედვით ჰქონდათ სისტემატიზებული, რათა ყველა მოსწავლემ მიიღოს საჭიროებების შესაფერისი დახმარება და ინტერვენცია. მაშინ მასწავლებლებს შეეძლებათ შესაბამისად იმოქმედონ და მოსწავლეებს შესთავაზონ დახმარება, რომელიც მათ კლასის თავდაჯერებულ, წარმატებას შეჩვეულ წევრებად გადააქცევს. მასწავლებელს უნდა ესმოდეს, როგორ დაეხმაროს უკლებლივ ყველა მოსწავლეს. ეს მოიცავს კლასის მართვის შესაფერის ტექნიკებს, ეროვნული სასწავლო გეგმის მოდიფიცირებას, სასწავლო და სამოტივაციო აქტივობების შემუშავებას. არანაკლებ მნიშვნელოვანია ამ პროცესში დირექტორთა აქტიური ჩართულობაც. სწორედ მათ უნდა შეასრულონ საკვანძო როლი ინკლუზიური მოდელის წარმატებულად დანერგვაში. დღესაც აქტუალურია 80-იან წლებში შემუშავებული ფორმულა, რომელსაც ორგანიზაციები საკუთარი მოსწრების ასამაღლებლად იყენებენ და რომელიც ორ ფაქტორს ითვალისწინებს: ერთი მხრივ უნარებს, მეორე მხრივ კი მოტივაციას. იგივე ფორმულა შეიძლება მივუსადაგოთ გაკვეთილებსაც. დიუკი თავის ნაშრომში გააზრებული კითხვის წახალისებისა და სწავლების ძირითადი ელემენტები წერს: მოტივაცია და წაკითხულის გააზრება ერთმანეთისგან განუყოფელია. ხარბი მკითხველი ყველაფერს ღრმა გააზრებით კითხულობს. მოსწრება უდრის უნარისა და მოტივაციის ნამრავლს. განათლების სფეროში ტერმინი მოსწრება მოსწავლის სწავლის შედეგებს, ანუ აკადემიურ მიღწევებს გულისხმობს. მოტივაცია კი განიმარტება, როგორც კონკრეტული მიზნის ან მოსწრების გარკვეულ ნიშნულამდე მიღწევის სურვილი, რაც თავის მხრივ მიზანმიმართულ ქცევას განაპირობებს. როდესაც ვინმეზე ვამბობთ მოტივირებულიაო, ვგულისხმობთ, რომ ეს ადამიანი ძალას არიშურებს გარკვეული ამოცანის შესასრულებლად. მაღალი მოსწრებისთვის მოტივაცია ნამდვილად მნიშვნელოვანია, თუმცა საკმარისი არ არის. საქმის შესასრულებლად საჭირო უნარებისა და ცოდნის ფლობაც ეფექტურობის მნიშვნელოვანი, ზოგჯერ კი საკვანძო განსაზღვრელია. ამ ფორმულაზე დაყრდნობით მასწავლებლებს შეუძლიათ თავიანთი კლასის მოსწავლეები 4 წარმოსახვით უჯრაში გადაანაწილონ. ეს უჯრები დინამიკურია, რაც იმას ნიშნავს, რომ სასწავლო წლის განმავლობაში მოსწავლე შეიძლება ერთი უჯრიდან სხვა უჯრაში გადავიდეს. შესაძლებელია თითოეული უჯრის დანაწევრებაც, თუმცა საწყის ეტაპზე ეს 4 უჯრად საკმარისია.
ყველა მასწავლებლის მიზანია, რაც შეიძლება სწრაფად გადაიყვანოს მოსწავლეები ძლიერი უნარებისა და მაღალი მოტივაციის უჯრაში. Титоул უჯრაში მყოფი მოსწავლეების საჭიროებათა დასაკმაყოფილებლად მასწავლებლებს სერიოზული მომზადება დასჭირდებათ. გავითვალისწინოთ, რომ მოსწავლეთა მოსწრების ანალიზის სხვადასხვა მოდელი არსებობს. ჩვენ ხარს უჭერთ შემოთავაზებულ 4-ხუჯრიან მოდელს, ვინაიდან ის იოლად დაანახებს მასწავლებლებს საკუთარ მოსწავლეებს, მათ განსხვავებულ საჭიროებებსა და გადასადგმელ ნაბიჯებს. მეორე შრის მოსწავლეების მხარდაჭერა მცირე ჯგუფებში მიზნობრივ სწავლებას მოითხოვს. მასწავლებლებს საფუძვლიანი პროფესიული მომზადება დასჭირდებათ ამ შრეზე სამუშაოდ. თავდაპირველ სკრინინგზე ან პირველი შრის წინსვლაზე დაკვირვების საფუძველზე მასწავლებლები გამოკვეთენ იმ მოსწავლეებს, რომელთა მიღწევების დონე თანატოლებთან შედარებით მოსალოდნელზე დაბალია. ეს მოსწავლეები მასწავლებლებს სწავლების მეორე შრეზე გადაჰყავთ, რაც უფრო ინტენსიურ კვლევასა და უნივერსალური დიზაინის მოდელზე დაფუძნებულ სასწავლო პროცესში მათი ჩართვის შესაძლებლობას იძლევა. როგორც წესი, მოსწავლეთა დაახლოებით 15% სჭირდება მეორე შრეზე სწავლება, რაც გულისხმობს კვირაში 3-დან 5-ამდე 20-40 წუთიან დამატებით მეცადინეობასა და პროგრესის მონიტორინგს. ასეთი სწავლება შესაძლოა წარიმართოს სარესურსო ოთახში ან საერთო კლასში, მცირე ჯგუფში მუშაობის სახით, სანამ პირველი შრის სწავლებაში ჩართული მოსწავლეები დამოუკიდებლად მუშაობენ. მესამე შრე მოითხოვს მოსწავლის ინდივიდუალური საჭიროებების დაკმაყოფილებაში გამოცდილ, სპეციალურად მომზადებულ მასწავლებლებს. სკრინინგისა და პროგრესის მონიტორინგის შედეგად გამოვლინდება მოსწავლეთა დაახლოებით 5%, რომელთაც ესაჭიროებათ ყოველდღიური ინტენსიური მეცადინეობა საბაზისო უნარების გამოსამუშავებლად. ყველაზე უკეთ ამ მოსწავლეებზე სწორედ მესამე შრეზე ვზრუნავთ, რომელიც გულისხმობს კვლევასა და სასწავლო პროცესის უნივერსალურ დიზაინზე დაფუძნებულ ინდივიდუალურ სწავლებას. მესამე შრეზე მოსწავლეები დამატებით კვირაში დაახლოებით 1.5 საათის განმავლობაში მეცადინეობენ. მეორე შრის სწავლების მსგავსად, ეს ინტენსიური მეცადინეობა მიმდინარეობს ან სარესურსო, ან საერთო საკლასო ოთახში. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე მოსწავლეებს აქვთ მხარდამჭერ გარემოში სწავლის უფლება, სადაც ხელმისაწვდომი იქნება შეზღუდვების არ მქონე თანატოლებთან ურთიერთობა და ეროვნული, სასკოლო თუ ინდივიდუალური სასწავლო გეგმების წარმართულ სასწავლო პროცესებში სრულფასოვნად მონაწილეობა. სსმ მოსწავლეებმა განათლების მიღება საერთო კლასში უნდა დაიწყონ. ეს ნიშნავს, რომ მათ ჯერ აქ უნდა შევთავაზოთ დამატებითი მხარდაჭერა და მომსახურება იქამდე, სანამ სპეციალიზებულ სასწავლო კონტექსტში მათ განთესვაზე დავიწყებთ ფიქრს. მასწავლებლები წარმატებით იყენებენ დამატებითი დახმარებისა და მომსახურების ფორმებს, რაც სასწავლო გეგმისა და გარემოს მორგება მოდიფიცირებას გულისხმობს. ამგვარი მოდიფიცირების მაგალითებია: კლასში შესაფერისი ადგილის შერჩევა, დიდი ასოებით დაბეჭდილი მასალა, ტუტორი კლასელები, გრაფიკული სქემები, კომპიუტერების გამოყენება, ჩაწერილი გაკვეთილები, ადგილზე ჯდომის დროის შემცირება, სპეციალური მასწავლებლის დახმარება, ტრენინგი ზოგადი განათლების მასწავლებლებისათვის, კომპიუტერზე მიერთებული დამხმარე მოწყობილობები, ჩანაწერების გასაკეთებელი მოწყობილობები, საკომუნიკაციო მოწყობილობები, ადაპტირებული სასწავლო მასალა. ეს ყველაფერი შესაძლოა გამოყენებული იყოს საერთო სასწავლო პროგრამის თუ სწავლების პროცესის მოდიფიცირებისა და ადაპტირებისათვის. მასწავლებლებმა უნდა იმუშაონ გუნდთან ერთად და პატიოსნად მოსინჯონ ყველა შესაძლო დამატებითი დახმარება და მომსახურება, სანამ საბოლოოდ გადაწყვეტენ, რომ მოსწავლემ უნდა დატოვოს საერთო კლასი. დამატებითი დახმარებისა და მომსახურების სახეები, რომლებაც შესაძლოა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეს სწავლა გაუადვილოს. ინკლუზიურ განათლებაში მასწავლებლებს უმნიშვნელოვანესი როლი ეკისრებათ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანის მათეული აღქმა დიდწილად განსაზღვრავს, თუ როგორ მიიღებს კლასის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებს. ამ დამოკიდებულებამ, განსაკუთრებით კი წინასწარ განწყობამ სწავლის უნარისადმი,
შესაძლოა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინოს სსსმ მოსწავლეთა მიღწევებზე წერა კითხვაში. მასწავლებლის მიკერძოებულმა აღქმამ შეიძლება იმოქმედო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლესთან მის ურთიერთობაზე და იმაზეც, თუ რა სასწავლო გეგმასა და აქტივობებს შესთავაზებს მას. ეს თავის მხრივ მოსწავლეთა აკადემიურ მოსწრებაზე აისახება. მაგალითად, ნიდერლანდებში ჩატარებულმა ერთმა კვლევამ გვაჩვენა, რომ დისლექსიის მქონე მოსწავლეებისადმი სკეპტიკურად განწყობილი მასწავლებლები მიდრეკილნი არიან, შედარებით დაბალი ქულები დაუწერონ ამ ბავშვებს მართლწერაში. UNESCO-ს მიერ მაღალი, საშუალო და დაბალი შემოსავლების მქონე 14 ქვეყანაში ჩატარებულმა კვლევამ გვაჩვენა, რომ იქ, სადაც ინკლუზიური განათლება კანონის მოთხოვნაა, მასწავლებლები მის მიმართ უფრო დადებით დამოკიდებულებას გამოხატავენ. ზოგადი განათლების მასწავლებლებს, რომლებიც იღებენ დამატებითი დახმარების სერვისს, უფრო პოზიტიური დამოკიდებულება აქვთ ინკლუზიის მიმართ, ვიდრე ასეთი მომსახურების გარეშე მომუშავე მასწავლებლებს, რომლებიც უჩივიან დამატებით დატვირთვას. სპეციალური განათლების მასწავლებლებს, როგორც წესი, უფრო პოზიტიური დამოკიდებულება აქვთ ინკლუზიური სწავლების მიმართ, ვიდრე ჩვეულებრივ მასწავლებლებს. ასევე დადებით დამოკიდებულებას უფრო ხშირად გამოხატავენ მაღალი თვითეფექტურობის მქონე მასწავლებლები. სხვა კვლევებმა გვიჩვენა, რომ მასწავლებლები, რომელთაც შეხება ჰქონიათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებთან, უფრო მიმღებლები არიან კლასში სპეციალური საჭიროებების მქონე მოსწავლეთა ინტეგრირების მიმართ. მასწავლებლებს ისეთივე ნეგატიური მოსაზრებები და დისკრიმინაციული შეხედულებები აქვთ შეზღუდული შესაძლებლობების მიმართ, როგორიც მთლიან საზოგადოებას. ხშირად მასწავლებლების ნეგატიური დამოკიდებულება დაბრკოლებას უქმნის სპეციალური საჭიროებების მქონე მოსწავლეთა განათლებას ტიპურ სკოლებში. იმისათვის, რომ ინკლუზიური განათლება დაიწყოს და წარმატებით განხორციელდეს, აუცილებელი არ არის, ჯერ მასწავლებლების დამოკიდებულება შეიცვალოს. ინკლუზიური სწავლება შესაძლოა დაინერგოს მასწავლებლების დამოკიდებულებათა ცვლილების პარალელურად. მასწავლებლები, რომლებიც დღეს დადებითად არიან განწყობილნი ინკლუზიური განათლების მიმართ, წარსულში ეჭვით უყურებდნენ მის დანერგვას არასაკმარისი პროფესიული განვითარების გამო. როცა მასწავლებლები გადიან სპეციალურ პროფესიულ მომზადებას ყველა მოსწავლის საჭიროებების დაკმაყოფილებაში, ისინი უკეთ არიან შეიარაღებულნი კლასში რთულ ქცევასთან გასამკლავებლად. ხშირად, როცა მოსწავლე ამგვარად იქცევა, ჩვენ შემდეგი კითხვები გვიჩნდება. როგორ შევძლოთ, რომ კარგად მოიქცეს და სამუშაო შეასრულოს? როგორ მივაღწიოთ, რომ პატივის ცეს სხვებს? რა სახის ზემოქმედება იქონიებს პოზიტიურ გავლენას მისი ქცევის შეცვლაზე? რის გამტკიცება იქონიებს შედეგს მისი ქცევის შეცვლაზე? ნაცვლად ამისა, შეგვიძლია სხვა შეკითხვები დავსვათ. რის თქმას ცდილობს იგი ასეთი ქცევით? რამდენად კომფორტულად, უსაფრთხოდ, დაფასებულად და წარმატებულად გრძნობს თავს? არის თუ არა სასწავლო პროგრამა სათანადო გამოწვევების შემცველი, მასტიმულირებელი და საინტერესო? როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ სხვებთან კავშირის დამყარებაში? როგორ მივაღწიოთ, რომ უხაროდეს სკოლაში ყოფნა? თუ თქვენთვის ახლა უკვე ცხადია ჩვენი ამოცანა, მოახერხოთ ყველა ბავშვის დაყენება წარმატების გზაზე, ჩავთვლით, რომ ამ ტრენინგ კურსის მიზანი მიღწეულია. Children with disabilities are among the world's most marginalized learners and are disproportionately affected by the global learning crisis. Over 100 million children with disabilities worldwide are deprived of a meaningful education, leaving them without marketable skills and with little possibility of pursuing further education. Learners with disabilities represent a significant percentage of the 387 million primary age children around the world who are unable to read, write, or do math. The human and dollar cost of this exclusion is significant. Countries lose billions of dollars of potential income when people with disabilities are not educated or working. To prepare all Georgian children, regardless of their mother tongue or learning disability, for a productive place in society, their education needs must be met. The USAID Basic Education Program asks that teachers carefully look at their teaching practice to identify ways to make it more inclusive. Thank you.